იარაღი გაასწოროთ. ანუ სწორე კი ისვის, მაგრამ ზემოთ აკვდებოდა. ამითი შეასწორებთ, მისროლას გააკეთებთ, მერე ხელის მოკიდება არ გვინდა, ამას აქვს პლასმასები და მცველი აქვს. და თავის თავს დაიცავს. ასე რომ მერე გამოიყენეთ, რა ვიცი. ამითი ბატონო დავით. დავამთავროთ ამის იარაღის განხილვა. კროსმანი არის კი, განხილვა M4 117 ეგრე ქვია. შემდეგ კიდე გადავიღებ ესეთ ვიდეოებს რა. არაფერი არ არის ეს. მულაჟი. აა. არაფერი უყურე. აი რა. მივხვდი. ნუ მიხვდი რაც არის. ნებისმიერი ადამიანი და ბატონი დავითიც კი მხარზე კარგად მოირგებს და ისვრის. მსუბუქია რა, ანუ არ გაუჭირდება პატარაობას ესეთი რაღაცა რო უყიდოთ. ერთადერთი შეიძლება ტვინი შეგიჭამოთ სამზე მეტი ვერ ისაქნას, რა ქვია ეს, პომპა რა. ვერ დაწნეხოს. ორს ნაღდი, შენ მოახერხებ ორი დაწნეხვა? სამს მოახერხებთ, გვინდა ხუთი. აბა მიდი, არა სამი. აი ესე. რაცა, დავიჭირო.